Украинის პრეზიდენტი კიევში ესტონეთის, ლატვიის, ლიტვის, ნორვეგიის, ფინეთის, შვედეთისა და ისლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრებს შეხვდა. ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით ეს ვიზიტი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან უკრაინის მიმართ მტკიცე მხარდაჭერის და სოლიდარობის მნიშვნელოვანი გზავნილია. უკრაინის პრემიერ-მინისტრმა დენის შმიგალმა სოციალურ ქსელ Twitter-ში დაწერა, რომ შვიდი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებთან ევროკავშირის სანქციების გამკაცრება, უკრაინის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის აღდგენა, ფინანსური მხარდაჭერა და ევროატლანტიკური მისწრაფებები განიხილებოდა. Эстонეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა კი დაწერა, რომ ევროპულმა ქვეყნებმა უნდა გაზარდონ თავიანთი თავდაცვითი ხარჯები უკრაინის დასახმარებლად. ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით კი კიევში გამართული შეხვედრების დროს განხილვის მთავარი საკითხები უკრაინისთვის ტრანსფორმატორებისა და გენერატორების, ასევე იარაღის მიწოდება იყო.